გადაცემაში გვსტუმრობს მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელი მანანა კოჩლაძე, რომელსაც არ მივეცით შესაძლებლობა აქამდე რომ ესაუბრა. ქაუტონ მანანა, მოვისმინეთ, ასე ვთქვათ, ორი პოზიცია ხელისუფლების, ადგილობრივი მოსახლეობის, ასე ვთქვათ, პრობლემები წუხილი. რა შთაბეჭდილება გაქვთ? პირველ რიგში მოდით ამას გკითხავთ და შემდეგ გადავიდეთ აი ამ ხეჭრის უკანონო, ხეტყის უკანონო ჭრის პრობლემაზეც, რომელიც არ არის ახალი. პირველ რიგში სასიამოვნოდ გამიკვირდა, რომ ბატონმა სოზარმა ასე ვიტყოდი 180 გრადუსით შეიცვალა ის რიტორიკა, რაც გუშინ ქონდა და ანუ წავიდა მოლაპარაკებაზე. თუმცა მე მინდა აი ძალიან კაფეოდ გავოსვა ხაზე ერთ რამეს. როდესაც პესრაზმით შედიხარ სოფელში და ამ ბოლო დროს სვანეთში განსაკუთრებით რაც არ უნდა მოხდეს, აი ძალიან მცირე შელაპარაკებაზეც კი უცებ ხდება პესრაზმის მობილიზაცია. ეს რასაკვირველია, არანაირ ნდობა საბოლოო ჯამში მოსახლეობის მხრიდან არ იწევს და ის დიალოგი, რომელიც დაგეგმილია, ხო, ეს დიალოგიც შემდეგი 10 დღე კი არ უნდა იყოს, ეს დიალოგი მუდმივი უნდა იყოს. მაგრამ როდესაც ასე სპეცრაზმებით და რაღაცა კრიზისული სიტუაციებში ხდება მხოლოდ აი ამ დიალოგის ჩამოყალიბება, მაგიტომ არის რომ საქმე წინ არ მიდის. მე შემეძლია ზუსტად გავეხსენო 2013 წელს ზუსტად იგივე სიტუაცია ხდებოდა, ზუსტად იგივე ჭუბერსა და ხაიშთან მიმართებაში, ზუსტად ისევე აფრიალებდნენ იმ ფოტოებს, რომელიც გუშინ ისევ გაჩნდა სამთავრობო მედიაში და იძახდნენ, რომ ეს გუშინ გადაღებულია, თუმცა მასაც ყოველ დღე შეგიძლიათ ნახოთ. და შედეგი ფოტოები, ხო, რომ რაღვითომ მითომ მოჭრილხებს ინამდვილეში ეს აი ენგურზე, როცა არ უნდა გახვიდეთ თქვენ მასეთ სიტუაციას ნახავთ. მაგრამ აქ მთავარი ის არის, რომ ასეთი კამპანიური ხასიათი შეტევები იმისთვის, რომ დაანახო სხვა მოსახლეობას, რომ შენ რაღაცას აკეთებ, არაფერს არ შველის, როგორც აღმოჩნდა, ხო? ეხლა ვლაპარაკობთ ჩვენ ისევ, რომ აი სვანეთ ჭუბერში და ხაიში ისევ დიდი რაოდენობით ხეტყე იჭრება. 2015 წლიდან ოფიციალურად სვანეთის გასასვლელში დგას გარემოს დაცვის ინსპექცია და ფინანსური პოლიცია. ორი რომლებიც უצება, რომლებიც აკონტროლებენ და ძალიან ხშირად აჩერებენ ჩვეულებრივ მანქანებსაც, რომელშიც ძალიან გაგიკვირდებათ, მაგრამ მურის დანახო ძალიან რთულია ხოლმე, რომ წარმოიდგინოთ, რომ მური შეიძლება მის, მაგრამ იმათაც აჩერებენ და უყურებენ, ხო, გამოაქვს აქედან ხეტყე. ეხლა მეორე მხრივ, თუ ეს ხეტყე გამოდის სვანეთიდან, ეხლა რა შეიძლება, ხო, იმ მასშტაბებში? ეს არ გამოდის ლეგალური გზით. ეს არ გამოდის ლეგალური გზით, გასაგებია, მაგრამ სხვა გზა იქ არ არსებობს. ერთი გზა არსებობს, რომელიც, მოდით ასე ვთქვათ, სვანეთს აკავშირებს სამეგრელსთან. ანუ თვალის დახუჭვის. ანუ შესაბამისად, აქ აგვაქვს ლაპარაკი რაღაცა ძალიან დიდ კორუფციულ სქემასთან და ეს კორუფციული სქემა არის გამოსაძიებელი თავიდან და არა ბოლოდან, იმიტომ რომ გუშინ ბატონმა სუბარმა თქვა ასეთი საინტერესო რაღაცა, რომ 15 საბუთიო გაცემული იყო ყალბიო. ანუ ყალბს საბუთებს სვანეთი ხაიშის მოსახლე ხო ვერ გამოწერდა. ანუ გამოწერა იმან, ვისაც ეს ხელეწიფებოდა. შესაბამისად და ის რომ თქვათ ეს უნდა გადაწყდეს, ეს უნდა გადაწყდეს არაკამპანიური გზით პირველ რიგში. ჩვენ ბოლო 3 წელია ვცდილობთ რომ მივიღოთ ტყის კოდექსი, რომლის მიღება არ ხდება და გადავადდება და გადავადდება და მიზეზი სამწუხაროდ დღესაც დაუდგენელია ჩემთვის, რატომ არის ამის გადავადება ასეთი და უცებ აი ესე გუშინ უცებ ყველას გული ატკივდა ტყეზე, ხო? ესე არ შეიძლება, იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ეს მოსახლეობა არ გადავიმტეროთ პირველ რიგში. და მე ეს საკმაოდ მე ვიტყოდი რომ სვანეთში ახლა დავიწყე იმით რომ ძალიან ხშირად შეყავდა, ძალიან ტრამვირებული ყავს ეს მოსახლეობა, იმიტომ რომ ხან ჰესს უშენებენ და თქვათ ჰესის მიერ მოჭრილი თქვათ იგივე ნენსკრახესს ეს ცოტა 400 ჰექტარი უნდა გაიჭეხო, ცოტა ის 400 ჰექტარი რატომღაც ტყე არ არის, მარტო უკანონოდ მოჭრილი ტყე არის ტყე და ის გვაწუხებს და ის ქმნის მეწყერს. ანუ იგივე ეს ტრანსელექტრიკას პრობლემა, რომელიც არ გადააწყდა და ნუ ეხლა იგივე აი ხა დღეს ბატონმა სუბარმა ისე თქვა, რომ სავალი ნაწილი, ეს სავალი ნაწილი კი არ არის, სადაც ადამიანები დადიან, როგორც მათ თქვენ, ეს არის სახელმწიფო გზა. სახელმწიფო მნიშვნელობის გზა, ვიღაცამ თავის დროზე არასწორად გამიყიდა ტრანსელექტრიკას და იმის შემდეგ რამდენი წელი გავიდა და სახელმწიფომ ვერ მოაბა თავი, რომ
თუნდაც კონსტიტუცია დაეცვა. იმიტომ რომ კონსტიტუციაში ეს არის სახელმწიფოს კიდევ ერთი სუსტი, ასე ვთქვათ, მახასიათებელი, რომ ესეთ კრიტიკულ სიტუაციებში კონკრეტულ კერძო კომპანიებზე მიუნიშნებს ხოლმე და მიუთითებს ხელისუფლება, თითქოს ის კერძო კომპანიები იქ გაჩდნენ. კერძო კომპანიები აქ არაფერშუაში არ არიან, რამდენსაც მისცემ უფლებას, იქამდე მიდიან, მაგრამ შენ თუ დაინახე, რომ რაღაცა არასამართლიანი რაღაცა მოხდა, ხო? რამდენი წელი შეგვიძლია ხა ვილაპარაკოთ იმაზე, რომ სააკაშვილი იყო ცუდი. გავიგე ბატონო, მაგრამ შენ უკვე ხარ 2012 წლიდან და მე მაინც და მაინც ვერ დავინახე განსაკუთრებით გარემოს დაცვის სექტორში ვერანაირი ცვლილებები ამ წლების განმავლობაში და ხა თუ უნდათ დამარცმუნო, რომ კამპანიური ხასიათის ხეჭრის, აი თუნდაც არ ვიცი შემდეგი რა იქნება, ჰაერზე დავაჯარიმებთ ვიღაცას ასე? აი არ ვიცი. ასე კამპანიურად გარემოს დაცვის საკითხები სამწუხაროდ ვერ გადაწყდება თორე. კი ბატონო, მსმენელი გვყავს კიდევ ერთი ხაზზე, გელოდებით, ეთერში ხართ, გისმენთ. მოგესალმებით, გისმენთ. გამარჯობა, ქალბატონო ნინა. მოგესალმებით. მე სულეთ კენს თომას და მე ქალბატონო მანა თქვენთან ესეთი შეკითხვა მოხდა. წვანი ალტერნატივა, როგორ თქვით, აღგავიგე. დიახ. დასახელება თქვენი როგორ წვანი ალტერნატივა, დიახ. გასაგები ახლა სვანეთში, ხო, გასაგებია სვანეთში რა ხდება? მაგრამ იმაზე უარესი ჩვენ გველის თბილისში, იმიტომ რომ თბილისი იქ უნდა გადაიქცეს სიკვილის ქალაქად, რამე თუ ჯერ ნაციონალების მიერ გაცემული 2 მილიონი კვადრატული მეტრის მშენებლობა არ დასრულებულა და ნარმანიამ თავის ლექვინაძით გაყიდა 8 მილიონამდე და ეხლა ლექვინაძე არის ბიზნეს ომბუდსმენი და ნარმანია ძალიან კარგად მოკვლათა კერძო სახლში სუფთა ჰაერზე ქალაქიდან გავიდა. აი მაინტერესებს ერთი რაღაცა, სუი ძახენ ერთადერთი საქართველოსში რაც არ ეკიდებო ჰაერი არის, მაგრამ უკვე როგორც აღმოჩნდა საქართველოში უკვე მალე ჰაერიც გაიყიდა. კი ბატონო, თუ შეიძლება კითხვა რა გაქვთ ის დასვით, თორემ იქნება შეუძლებელი. და კითხვა ისე მაქვს, რა გვეშველება ჩვენ, როცა გაიარეთ და ნახეთ ხრუშოკები რადომით არის აშენებული, აი ხრუშოკების მაგებად ჩადგამენ 15 საათიან ბინებს. როცა დღეს იქაც კრედიტია, იმიტომ რომ მაცხოვრებელს, რომელსაც უკვე ყოველას ერთი ან ორი მანქანა ყავს, იმ корпуსთან არ მისულება. თქვენ წარმოიდგინეთ, ხა 15 საათიან თუ დააჭედეთ იქა. მე რა გვეშველება თქვი, სვანეთი გვერდზე დახჭება რა. კეთილი, დიდი მადლობა მოსაზრების გამოთქმისთვის. მილიონი ნახევრიან ქალაქს. კეთილი, დიდი მადლობა, ხო, ცოტა მომიწი. რა ვიცი, მაგრამ მე ხა შემიძლია დავამძიმო სიტუაცია და ვთქვა, რომ საქართველოს ყველა კუთხეში და მათ შორის ბათუმში და ქუთაისში, რომლებიც სიდიდ მეორე ქალაქები არიან, ყველგან გვაქვს ასეთი ძალიან ცუდი მდგომარეობა, სწორედ იმიტომ, რომ მართლობიტი სისტემა არ არის აწყობილი და გადაწყვეტილების მიღება ხდება ძირითადად კოგნიტური ინტერესების გათვალისწინებით, ხოლო მას შემდეგ, რაც გაირკვევა, რომ რაღაცა გადაწყვეტილება არისო მიღებული სამართლიანად, მის შემდგომი თავრობა ამის გამოსწორებას არ ცდილობს. იგივე ვაკის პარკი ამის ყველაზე კარგი მაგალითია და ასე შემდეგ. ხა ამაზე შეგვიძლია უსასრულოდ ვილაპარაკოთ და გამოსავალი არის სისტემურ მიდგომაში სამწუხაროდ. მინდა გკითხოთ ასევე გუშინ, როდესაც ხეთყის უკანონო ჭრაზე ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა, ასევე გააკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ იმპორტირებული, ასე ვთქვათ, ექსპორტირებული პირიქით გათავისუფლდება ეგეგესკან და ექსპორტირებული თუ იმპორტირებული? საქართველოში შემოტანილი. საქართველოში შემოტანილია, ასე ვთქვათ, ხეთყე გათავისუფლდება ეგეგესკან და ამან უნდა, ასე ვთქვათ, არსებული უკანონო ჭრების მასშტაბი შეამციროს. იცით რაშია საქმე? თავის დროზე საბჭოთა კავშირიდან როდესაც შემოდიოდა დიდი ოდენობით ხეთყე, სწორედ ამან გადაარჩინა საქართველო, რომ საბჭოთა კავშირის დროს ის სრულად გადაპარსული არ გახდა და ეს არ იქნება პრინციპში ცუდი და სწორი მიდგომა არის, იმიტომ რომ ჩვენ ეს რესურსი არ გაგვაჩნია, ხეთყის რესურსი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ შეშად, ის არის ძალიან ხშირად ისეთი ხე, რომელსაც ნორმალურ ქვეყნებში შეშად არ მოიხმარენ და ვთქვათ მოიხმარენ რაღაცა უფრო მაღალი პროდუქციის შესაძლებლობა. და გაგაწყვეტინოთ ახალი ამბები დაგვეწია ამასობაში და გავაგრძელოთ რამდენიმე წუთში ახალი ამბების გამოშვების შემდეგ წვაზე მინდა ასევე გკითხოთ. ნინო როდონაი ახალი ამბებით. რადიო თავისუფლება FM 107.4.
მე ეს მუნიციპალიტეტის სოფელ ხაიში ამჟამად სიმშვიდე ადგილობრივ მოსახლეობას დღეს შეხვდება საქართველოს თავრობის ადმინისტრაციის რეგიონული მართვის მიმართულების ხელმძღვანელი სოზარ სუბარი, რომელიც აცხადებს, რომ მოსახლეობასთან განიხილავს მათ პრობლემებს და პრეტენზიებს. უბარის ცნობითვე პროცესში აქტიურად ჩაერთვება ცენტრალური ხელისუფლებაც და დაახლოებით ერთი კვირის ვადაში შესაბამისი სამინისტროების წარმომადგენლები თავად შეხვდებიან მოქალაქეებს და მათი პრობლემების მოგვარებაზე თავის ხედვებს წარმოადგენენ. მესტის მუნიციპალიტეტში 26 ივლისს დილით ჩასულმა ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის წარმომადგენლებმა ვერ შეძლეს საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება ხეტყის უკანონო ჭრის და რეალიზაციის ფაქტებზე, რადგან ჭუბერის და ხაიშის მოსახლეობამ გზა გადაკეტა და ფინანსთა სამინისტროს თანამშრომლებს დაუპირისპირდა. ამის შემდეგ საგამოძიებო სამსახურმა შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცრაზმები გამოიძახა. როგორც ფინანსთა სამინისტროს განცხადებაში იყო ნათქვამი, ამის მიზეზი იყო ის ფაქტი, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ფიზიკურად დაუპირისპირდა საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებს და მათ სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე შეექმნა. მოგვიანებით ადგილობრივ მცხოვრებთან ნაწილმა ქვები და ჯოხები დაუშინა სპეცრაზმელებსაც. ხაიშელები და ჭუბერელები აცხადებენ, რომ ხეტყის მოპოვება მათი ერთადერთი საარსებო წყაროა და მის სანაცვლოდ ხელისუფლებისგან მოითხოვენ ალტერნატიულ საარსებო წყაროებს. არა ძალადობრივ ჰესომანიას და დატბორვას, ამ ლოზუნგით მთავრობის ადმინისტრაციასთან დღეს საღამოს დაგეგმილია აქცია. ეს აქცია სოციალური ქსელით დაგეგმეს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებმა. გარემოს დამცველები და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები ხელისუფლების მხრიდან სვანეთში ადგილობრივი მოსახლეობის დაშინების მცდელობაზე საუბრობენ. ასევე მათი ვარაუდით ხეტყის უკანონო მოპოვებაში შესაძლოა მაღალჩინოსნების ინტერესებიც გამოიკვეთოს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს საღამოს წარმოადგენს ახალ გარემოს დაცვით კონცეფციას მწვანე ეკონომიკა. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით მწვანე ეკონომიკის პოლიტიკა ქვეყნის განვითარების გრძელვადიანი ხედვა და ცხოვრების ახალი წესი, რაც არაერთ მნიშვნელოვან კომპონენტს მოიცავს. დეტალებზე მომკვა ბახტაძე საღამოს დაგეგმილ პრეზენტაციაზე ისაუბრებს. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა დავით ზალკალიანმა ვაშინგტონში რელიგიის თავისუფლებისადმი მიძღვნილ ფორუმზე გამოსვლისას საერთაშორისო თანამეგობრობას მოუწოდა სათანადო რეაგირება მოახდინო საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებში რუსეთის მხრიდან საერთაშორისო სამართლის და ადამიანის ფუნდამენტური უფლებების დარღვევის ფაქტებზე. ზალკალიანმა ისაუბრა რუსეთის და მისი საოკუპაციო რეჟიმების მიერ ადამიანის უფლებების, მათ შორის რელიგიური თავისუფლების, ფუნდამენტური უფლების ხელყოფის ფაქტებზე. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით 2008 წლის სამხედრო აგრესიის და ოკუპაციის შემდეგ საქართველოს ორ რეგიონში ილახება როგორც მორწმუნეთა, ისე მართლმადიდებელი ეკლესიის წარმომადგენელთა უფლებები. დავით ზალკალიანმა აღნიშნა, რომ ეკლესიის წარმომადგენლებს ოკუპირებულ რეგიონებში არ ეძლევა ღვთისმსახურების და რელიგიურ დღესასწაულებში მონაწილეობის შესაძლებლობა, მოსახლეობას კი არ აქვს საშუალება პატივი მიაგოს წინაპართა საფლავებს. დავით ზალკალიანმა საერთაშორისო ფორუმის მონაწილეებს ასევე გააცნო ოკუპირებულ რეგიონებში ისტორიული ტაძრების დაზიანების და დამახინჯების ფაქტები. საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით, ამ გზით საოკუპაციო რეჟიმი და რუსეთი ცდილობენ წაშალონ ქართული ისტორიულ-კულტურული კვალი. რელიგიის თავისუფლებისადმი მიძღვნილ ფორუმში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მიწვევით მონაწილეობენ მსოფლიოს 40-მდე ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრები და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები. საბერძნეთის შინაგან საქმეთა სამინისტრო არ გამორიცხავს, რომ ათენის შემოგარენში ხანძარი განზრახ გააჩინეს. მინისტრის მოადგილის ნიკოს ტოსკასის განცხადებით, ამ ვარაუდს ამყარებს მტკიცებულებები და მოწმეთა ჩვენებები. ტოსკასის ინფორმაციით, თანამგზავრიდან გადაღებული ფოტოების საფუძველზე გამოტანილი დასკვნით, ათენიდან დასავლეთით ერთი გზის გასწვრივ მოკლე დროში გაჩნდა ერთდროულად რამდენიმე ხანძარი. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ გამოძიების სხვა დეტალები არ დაასახელა, თუმცა დაადასტურა, რომ ჯერჯერობით არც ერთი ეჭვმიტანილი არ უკავებიათ. ნიკოს კოსტასის თქმით, ხანძრის სწრაფად გავრცელებას ხელი შეუწყო ჰაერის მაღალმა ტემპერატურამ და ძლიერმა ქარმა, თუმცა არ გამორიცხა, რომ არასწორად იმოქმედეს მეხანძრეებმაც. ათენის შემოგარენში 23 ივლისს გაჩენილი ხანძარი სწრაფად გავრცელდა რამდენიმე ქალაქზე, დაღუპულია სუმცირე 83 ადამიანი. ხანძარმა თითქმის მთლიანად გაანადგურა ათენიდან 40 კილომეტრში მდებარე საკურორტო სოფელი მატი. ადგილობრივ მცხოვრებთან ნაწილმა ცეცხლით მოცული ტერიტორიის დატოვება ვერ შეძლო და კვამლით დაიხრჩო. ჟურნალისტების შეკითხვას, რატომ ვერ უზრუნველყო ხელისუფლება მატიდან ხალხის ევაკუაცია, საბერძნეთის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა ანტონის ცანაკოპულოსმა უპასუხა, რომ ეს ვერ
მოესწრო, რადგან მათი შეხანძარი მხოლოდ საათნახევარს გაგრძელდა და ცეცხლი უსწრაფესად გავრცელდა ქარის გამო, რომლის სიჩქარე საათში 120 კილომეტრი იყო. ათენის შემოგარენ შეხანძრის ჩაქრობა ამ დრომდე გრძელდება, თუმცა სტიქიის მასშტაბმა შედარებით იკლო. გასულ საღამოს ძლიერმა წვიმამ ცეცხლის კერები ნაწილობრივ ჩააქრო. ნინო როდონაიას უსმენდით, რომელმაც ახალი ამბები გაგვაცნო. გრძელდება რადიო თავისუფლების პროგრამა დილის საუბრები. გადაცემაში გვსტუმრობს მანანა ქოჩლაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელი. მასთან ერთ კითხვას დავსვამდობ, შემდეგ უკვე გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვერდება კონსტანტინე კანდელაკი, სამოქალაქო კულტურის განვითარების ცენტრის ხელმძღვანელი. მასთან ერთად უნდა ვისაუბროთ უკვე ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხებზე. ქავტო მანანა, გადაცემის პირველ ნაწილში, სანამ ახალი ამბების გამოშვება დაიწყებოდა, გაგვიწყდა საუბარი საწვავად გამოყენებული შეშის საკითხზე. მასშტაბი არის ძალიან დიდი ამისი საქართველოში და ეს მრავალი, ასე ვთქვათ, კომპონენტიანი პრობლემით არის გამოწვეული, გაზიფიცირების პრობლემა და ბევრი სხვა საკითხი, ინფრასტრუქტურული თემები, რომელიც მათ ვერ მოაგვარა ეს პრობლემა. და თქვენ ბრძანებდით იმას, რომ ხშირად საწვავად იყენებენ ისეთ შეშას, რომელიც არის ბევრად უფრო ხარისხიანი და არ უნდა გამოიყენებოდეს საწვავად. ამ პრობლემას რა ეშველება? სამწუხაროდ ვერაფერს გაგახარებთ, იმიტომ რომ ეხლა შემუშავდა განახლებადი ენერგიების სტრატეგია, სადაც გადავიდა ზუსტად ის ოდენობა შეშის, რაცაც მოვიხმართ, როგორც ბიო შეშა, თუმცა ანუ ბიოლოგიური განახლებადი ენერგიის წყარო, თუმცა ეს ნამდვილად ესე არ არის. ევროკავშირში, სადაც მოიხმარენ შეშას, იმას არ მოიხმან, როგორც ჩვენ შეშას მოვიხმართ. ის არის სპეციალურად დამზადებული პალეტები, რომლებსაც უფრო დიდხანს იწვის და უფრო ნაკლებ კვამს გამოყოფს. შესაბამისად, აქაც ძალიან დიდი პრობლემა არის იმ თვალსაზრისით, რომ სახელმწიფო არ ფიქრობს ალტერნატივაზე. კარგით, ვნახეთ ეს ალტერნატივა, რომ გაზიფიცირება არ მუშაობს, იმიტომ რომ ძვირია. შესაბამისად, აქ უნდა სწორედ დაიწყოს ფიქრი იმაზე, რითი ჩავანაცვლო. და წეღან ბატონმა ზურამ ძალიან სწორედ თქვა, დღეს მაინც უნდა დავიწყოთ ფიქრი იმისთვის, რომ ზეკ გქონდეს და ჩვენ ფიქრსაც არ ვიწყებთ, იმიტომ რომ ეს განახლებადი ენერგიების სტრატეგია, რომელსაც ახლა მიმუშავებთ, იმიტომ რომ ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების გამო 2020 წლამდე უნდა დამტკიცდეს. ანუ 2020 წლამდე რაღაცნაირად ამჟამად ეკონომიკის სამინისტრომ გადადო კიდევ ამაზე თუნდაც ფიქრი. ძალიან ბევრი პრობლემაა ქვეყანაში. მე ძალიან დიდი ინტერესით დავველოდები რა სიტყვის მწვანე ეკონომიკაზე ბატონი პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პრეზენტაცია რაც იქნება, ჯერზერთი არ დარჩეს რაღაცა, როგორც არის ხოლმე რაღაცა სლაიდებად, ხო, PowerPoint-ის, და მეორე სისტემური განხორციელება დაიწყოს, რაც გულისხმობს სწორედ ადგილობრივ თვითმართველობებში რესურსების გაჩენას იმისთვის, რომ საკითხს მოევლოს, და ხელისუფლებაში, მე არ ვიცი, მცირე მთავრობა როგორ უნდა მოერიოს ამდენი საკითხის გადაწყვეტას, ისე როგორც საჭიროა, მაგრამ ხელისუფლებაშიც უნდა იყვნენ ადამიანები, ვისაც ეს საკითხი ესმის, განსაკუთრებით შუა რკოლზე. კეთილი, უღრმესი მადლობა ქავტონ მანანა, მწვანე ალტერნატივის ხელმძღვანელი მანანა ქოჩლაძე გვსტუმრობდა გადაცემის პირველ ნაწილში. მე მას დავემშვიდობები.